ტარზანი ვარ. რა ხარ? ტარზანი. რა ხარ? ტარზანი. რა მინუსი გვაქვს? აბა შენ დაიწყე. დილით ვერ ვიღვიძებ საერთოდ. აი ეგ არის ჩემთვის ტრაგედია. მირჩევნია არ გავიღვიძო საერთოდ. აი ძალიან რთულია. ზარმაცი ვარ ძალიან. შენ? სწავლა მეზარება და ზარმაცი ვარ. რაღაცა უნდა ქნათ. ხო, ძიუდოს მიაწექით. კალათბურთი. კალათბურთი შეიძლება, კი ბატონო. დავით ცელკო. ცელკო. თამაშობ. თამაშობ. მერე კარგია ეგ, ცუდი რატოა ტარზანი რო ხარ? შენობებზე ადიხარ? ტარზანი რო იყო, მაშინ ტიტველი უნდა იყო. ტიტველი რატო არა ხარ? გცივა? არა. აბა მაშინ ტიტველი რატო არა ხარ? არ ყოფილხარ ძმაო ტარზანი, გაიგე შენა? აგაშია საქმე. რა მინუსი გაქვს რო გვითხრა? არა მაქვს მინუსი. არაფერი? არა. აი იდეალური კაცი ხარ? აბა რა. აი რატო ხარ იდეალური? რავი, ჩემთვის იდეალური. ყველაფერზე ვღადაობ. ყველაფერზე ღადაობ? გაშენა მაშინ გაგიცინიათ? რო შესულხარ წრე დაგირტყიათ და რაზე გაგცინებიათ? ერთმანეთს. უცებ შევხედე და ხა ხალხის მაინტერესებს, ხალხო, თქვენ თუ გაგიცინიათ გაშვენებაში კომენტარებში რო დაგვიწეროთ, ძალიან მაინტერესებს რამდენი ვართ ეგეთი. მე მგონი ყველა ძარეხვილები ვართ. კი, კი, ერთმანეთს რო შეხედა უკვე იცი. კი. ხო. რა მინუსი გვაქვს რო გითხრა? ცერქი. აი რას აკეთებ ხოლმე, მო გვითხარი? ჩემ ძმას ვაწვალებ ხოლმე. აჰა, დიდია თუ პატარა? დიდი. რამდენი წლისაა? 13-ის. მაშინ აწვალე, არა უშ, კაცო, არაფერი არ მოუვა. ყოჩაღ, ცელქი იყავი სულ, კარგი? რო დაბერდები მაშინაც ცელქი იყავი. სულ ცელქები იყავით მეგობრებო. თქვენ რა მინუსი გაქვთ დაგვიწერეთ ვიდეოს კომენტარებში. აი მე ის მინუსი მაქვს რომ დღემდე ცელქი ვარ და სულ ესეთი ცელქი ვიქნები.